სალომი. Amiran Suho is here. Today we have vault. I need to work in vault. კაროჩე რა. ინგლისური ჯერ შორსა ვარ ინგლისურიდან. ანუ რა ხდება ვოლტში? ვიფიქრე თავიდან ერთი დღე გადავიღო მეთქი, მაგრამ ერთი დღე ვერ გაიგებ. ხან წვიმა, ხან მზე არის, ანუ საერთო ამით ვერ შექმნის, ესე თქვა თუ გამომუშავების რა. წავიმუშავებ რამოდენიმე დღე, ვეცდები ოთხი დღე ვიმუშაო და შესაბამისად ოთხი დღის ნამუშევარი განახო თუ რამდენი როგორი გამოდის რა. წვიმიანი ამინდი გამოდგა, დღესაც ალბათ ალაგ-ალაგ წვიმა იქნება, მოკლედ ტარიფი მომატებული, მაგრამ სიფრთხილე საჭიროა. შემომივიდა უკვე პირველი შეკვეთა, ავირსი ციციშვილზე და უნდა მივიტანო შორიახლოს დოლიძეზე. გავიშვიყვე. სკუტერი იმენად ცეცხლია, გამიშვი გამატარებ. აღერსი. ლამაზი. სიმპათично. პოლ აბშიძე. ვერიფიკაცია. თუ არ და კარგად მეყოლე. წარმატებით გავიარე ვერიფიკაცია და გავაგრძელე. ვერიფიკაცია, აპლიკაციის ხარვეზი, საცობები, ორჯერ კი ნახამ, ნუ არ გამიტანეს, მაგრამ გზა გადამიჭრეს რა, მოკლედ გამარჯვება ახლოს არის. ეგ ყველაფერი უნდა გავიტანო. ლიფტი სხვამ გამომიძახა და დაველოდები მანამდე. მადლობა. ერთი და იგივე შენობაში, ერთი და იგივე ბლოკში, მეოთხე. ცოტა გავერთე მეც. ოკეი. დავასრულე მუშაობა, ვოლტი პირველი დღე. 30 შეკვეთა, 166 ლარი და 6 ლარი თიფი. 10-ის ნახევარზე დავიწყე, 10-ის ნახევარზე მოვრჩი. რატოღაც მეგონა უკეთესი გამოვიდო და უკეთეს შედეგს მოველოდი, მაგრამ ნუ რავი ხდება ხოლმე რა, იქ მალოდინეს, იქ ჩამიხსნეს, იქ დამიგვიანეს და რავი ეგრე ხდება ხოლმე საერთო ჯამში რავი 1.15 20 ლარითაც კი ნაკლები გამოდის ხოლმე რა. ამიტომ გამართლებაზეც არის რა. მაგრამ რაღაცებში გამიმართლა, ამიტომ ვერ ვიტყუდი რა. საერთო ჯამში ეგეთი შედეგია. რა მეგობარო, დაგაინტერესა შენც გინდა მუშაობის დაწყება? ეხლავე დაგაკვალიანებ. ამისათვის უნდა გადახვიდე ლინკზე, რომელსაც დავტოვებ ამ ვიდეოს აღწერაში, ასევე პროფილში. შეგიძლია გადახვიდე, დარეგისტრირდე, აუცილებლად გამოიყენე ჩემი პრომოკოდი, რომელიც რეკომენდაციის სახით გექნება და გარკვეულ რაოდენობა შეკვეთებს თუ გააკეთებ, საკმაოდ კარგი ბონუსიც დაგერიცხება შენც და მეც. მაგრამ გაითვალისწინე, საბონუსო პერიოდი შეზღუდულია, ამიტომ იჩქარე, არ გამოტოვავ შანსი, დანარჩენს გაიგებ შემდეგ ვიდეოებში. აბა შენი იყო ჩაღად, წარმატებები.